ქალაქ წალენჯიხაში, ცენტრალური ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე გაიხსნა სამკურნალო ცენტრი ლილე, რომელიც გთავაზობთ წურბელებით ანუ ჰიროდოთერაპიით მკურნალობას. ამ უძველესი მეთოდით იკურნება ჰიპერტონია, ინსულტი, გულის ნებისმიერი დაავადება, ვენების გაგანიერება, ბუასილი, ფარისებრი ჯირკვლის, კუჭნაწლავის პრობლემები, პროსტატიტი, ცეროზი, უროგენიტალური ინფექციები, კისტა, მიომა, კანის დაავადებები, ჰემაროი, სისხლძარღვების პრობლემები, თვალის და ყურის დაავადებები, თავის ტვინის კვების უკმარისობა, თავბრუხვევა, მეხსიერების დაქვეითება, პაროდონტოზი და სხვა დაავადებები. ასევე ეს მეთოდი ფართოდ გამოიყენება კოსმეტოლოგიაში. სამკურნალო ცენტრში მისულ პაციენტებს მომსახურებას გაუწევს სერტიფიცირებული პროფესიონალი სპეციალისტი მზია თორდია. ვენების ვარიკოზული დაავადებით ძალიან შეწუხებული ვარ ამ ბოლო წლებში. ამას პლუს ოსტეოხონდროზი, მისგან გამომდინარე თავის ტკივილები, სახსრების ანთება და დაუძლურებული ფეხები, ანუ თითქმის უმოძრავო ფეხები. სიარული აღარ შემეძლო. ეს იყო შემოდგომა. ამ დროს ხელში ჩამივარდა ჩემი დის მეშვეობით ბუკლეტი, რომელიც გამოუშვა აი ამ კაბინეტმა, ამ სამსახურმა. რომ წავიკითხე ბუკლეტი, ძალიან დამიახლოვდა, მომიახლოვდა ჩემს ტკივილებს და ჩემს ავადმყოფობას, მოუახლოვდა ეს ბუკლეტი მისი შინაარსი და ასე მეგონა ჩემი ტკივილების 20% უკვე გამქრალი იყო, როცა წავიკითხე. გადავწყვიტე წამოვსულიყავი და პრაქტიკულად მენახა სად არის, რა არის, რა ხდება და მოვედი აქ, გავეცანი ქალბატონ მზიას, ბატონ თენგოს, გამიზომ ეს წნევა, დამალებინ ეს პრეპარატები, შემამზადეს, მომამზადეს ერთი სიტყვით იმისათვის, რომ დამეწყო წურბლებით მკურნალობა. დაახლოებით ალბათ ერთი თვეც არ იქნება იმის შემდეგ. პირველად, როდესაც შემოვედი და შემოვაღე ამ ოთახის კარები, ჩემი დამომყვებოდა და ჯერ ერთი ფეხი შემოვდგი. შემდეგ დამეხმარა ჩემი დადა, ჩემი დის დახმარებით მეორე ფეხი შემოვდგი, ანუ მოძრაობა ძლივს შემეძლო. და როდესაც უკვე პირველი დღის სეანსი დამთავრდა, მეორე დღე, აჰა, მესამე დღეს უკვე მევგრძნობდი, რომ რაღაც საუკეთესო ცვლილებები ხდებოდა ჩემში. მე უკვე მოძრაობდი. დაახლოებით ჩემი შემეძლო გადაადგილება და ვიფიქრე, რომ ეს ყველაფერი სწორად არის ბუკლეტში ნაჩვენები, სწორად იყო ბუკლეტში ნაჩვენები და აი სწორი მიგნება გავაკეთეთ. თუ სადმე რამეს მივაღწევ, აი აქ მივაღწევ მეთქი და მართლაც გამიმართლა. გავიარე ორი კვირის განმავლობაში მკურნალობის კურსი და დღეს საკუთარი თავი, აი არა მგონია, ვერ ვიჯერებ, მე ვარ. ეს მე ვარ, მე როგორ დავდიოდი და როგორ დავდივარ, მე როგორ უმოძრაოდ ვიყავი და როგორ მოძრაობ, მე განწყობითაც ვიყავი ძალიან ცუდ მდგომარეობაში, ცუდი განწყობა მქონდა. აი ეხლა მე მგონი სახეზეც მეტყობა რაღაც ცოტა ღიმილი, კმაყოფილება, ყველაფერი და ყველანაირად ვარ უკეთეს მდგომარეობაში, კარგ მდგომარეობაში თითქმის. მთავარი და უმთავრესი რაც არის, ამ კაბინეტში დამხვდა სითბო. ამ კაბინეტში დამხვდა მაღალი პროფესიონალიზმი. ძალიან ისეთი მოპყრობა, რომელიც პირველ ადგილს იკავებს ადამიანის შთაგონებაში. შემოიჭრა ეს ორი პიროვნება ჩემში და ვერ გამოვთქვამ. ისეთი კმაყოფილი ვარ მათი ღრმა ადამიანურობის, მათი მოპყრობის, მათი მოფერების, მათი ქცევის, მათი პატივისცემის და არამარტო ჩემს მიმართ, მე აქ წავესწარი კიდევ სხვა პაციენტები იყვნენ და კმაყოფილები გადიოდნენ აქედან. მაინტერესებდა იგივე
გრძნობები თუ აქვთ რაც მე დაეუფლა თუ არა იგივე გრძნობები მათ ბუნებრივია ყველა ავატყოფი დაინტერესებულია ვის ხელში მკურნალობს ბუნებრივია და აბსოლუტურად 10-დან 10 ყველა კმაყოფილი 100-დან 100 ყველა კმაყოფილი და მათ შორის უპირველეს ყოვლისა მე ალბათ ჩემსავით უზურად არავინ არ იყო არასოდეს არ დაბავიწყდება ეს ორი ადამიანი ჩემს ცხოვრებაში არასოდეს მათი ყურადღება მათი მაღალი პროფესიონალიზმი ვნახოთ რა იქნება მომავალში იმედი მაქვს რომ მაგრა დავდგა მიწაზე ფეხს და გავივლი კიდევ ისე როგორც ჩვეოდა რამდენიმე წლის წინათ სახლში როდესაც მივედი სახლში მივედი მეოთხე მისვლა იყო თუ მეხუთე დღე იყო ესე ბავშვი მეკითხება სად არის თქვენი მუცელი დედა აი ფეხები აი როგორ მოძრაობთ თქვენ სერიოზულად გეუბნებით და ცოტა ესე სუქარია ჩემი ბიჭი მოდი ერთი გამოთქვა მანაც სურვილი მეც დავეთანხმე ხმა და წაბოვიყვარე ჩემი ბიჭი ეს იყო პირველ დღეს 125 კილოგრამი ეხლა მეორე კვირა უკვე მკურნალობს აქ ქალბატონ მზიასთან ბატონ თენგოსთან და დაიკლო 7 კილოგრამი 7 კილოგრამი წონაში მასაც ხებდა ეს წონა იცით ახალგაზრდებს უნდათ რომ იყვნენ ფიზიკურად თავისუფლები ლაბაზები სუსტები უბრალოდ და ახლა ერთმაშად სუსტი არ იქნება მაგრამ 7 კილოგრამი დაიკლო და ვაგრძელებ მკურნალობას ჯერ კიდევ ალბათ დაიკლებს კიდევ და ძალიან უმადლის ძალიან გახარებულია ძალიან ენით ვერ გამოვთქვა დედაშვილი კმაყოფილებას ზუგდით ჩივდგებით მოვდივარ წალენჯიხაში არც თბილისი გვინდა ვინმე რომ მოგცეს დაუშვათ ვინმე მისამართი არც არ მინდა წასვლა ესეთი სიტყვა დაგხვდა აქ და ესეთი თბილი ადამიანები არიან აქ და ამას პლუს მართლა შედეგიანი მართლა შედეგზე ორიენტირებული მუშაობა მართლა შეღრმად შედეგიანი ღრმად მადლობელი ვარ მადლობის მეტი არაფერი მეთქვის უღრმესი მადლობა ქალბატონ მზიას მე პატარავება მისთვის წალენჯიხა სხვადასხვანაირად არ გამიგოთ ისეთი დიაპაზონის ქალბატონია ბატონი თენგო ვიცით მთელი მისი სამედიცინო ბიოგრაფია და საერთოდ ვიცნობთ ძალიან დიდ პატივს ვცემ ორთავეს და მათი სიყვარული ალბათ დიდხანს გაბყვება მადლობელი ვარ ძალიან დიდი მადლობა ამ ორ ადამიანს უღრმესი მადლობა ჩემგან და ჩემი შვილისგან ძალიან აი თქვენ ახლა ბატონო კახა თქვენ არ შეგეშლებათ და ერთხელ რომ მოხვალ მეორედ რომ მოხვალ მესამედ რომ მოხვალ და ხედავ რომ რაღაცა პატარა ზვრაც არ არის და შედეგი არ არის აღარ მოგინდება მეოთხე და მეხუთე მოსვლა სულ მინდა ვიარო სულ მინდა მოვიდე ყოველ დღე მინდა კონტაქტები მქონდეს და ყოველ დღე მინდა ვიმკურნალო ასე მგონია ყოველ დღე უფრო და უფრო უკეთესად ვარ ასე მგონია კი რა ასეც არის ძალიან დიდი მადლობა ამ ორ ადამიანს და ძალიან დიდი მადლობა თქვენ მე არაჩეული ვარ რომ თანხოცა პაციენტი მიდის ნამდვილად მაყოფილი. ამაზე უფრო დიდი ბედნიერება ალბათ ამ ქაღალზე არაფერი არ არის. მე ასე მაგ წარმოდგენილი მთელი ცხოვრების ფასია როცა თქვენ გეტყვით პაციენტი რომ მადლობელი ვარ და მე ჯანმრთელი მივდივარ აქედან, ამაზე უფრო ბედნიერება მე მგონი ამ ქაღალზე არაფერი არ არის. მადლობა ხალბატონ ნინოს ასეთი შეფასებისთვის და ღმერთმა უსმინოს და ყველას უსურვებ რომ ყველა ჯანმრთელი და გახარებული გავიდეს სახლიდან. ამინ. მაშასე. ეწვიეთ სამკურნალო ცენტრ ლილეს და შეინარჩუნეთ ჯანმრთელობა.